მოგესალმებით არხზე გემრიელი ცხოვრება. დღეს 31 დეკემბერია 2024 წლის ბოლო შორტს ვწერ. მინდა გადავუხადო მადლობა ამ წელს და გადაგიხადოთ მადლობა თქვენ თითეული გამოწერისთვის, თითეული კომენტარისთვის, თითეული თბილი სიტყვისთვის, თითეული მოწონებისთვის. თქვენი მხარდაჭერისთვის, თანადგომისთვის, სიყვარულისთვის, მონატრებისთვის. მიხარია, რომ ეს წელი თქვენთან ერთად გავატარე და იმედი მაქვს, რომ მომავალი 2025 წელიც ჩვენთვის იქნება ძალიან საინტერესო. ბევრი სიახლის, სიკეთის, სიყვარულის ურთიერთგაგების მომტანი. 2025 წელს აქსრულებოდეთ ყველა სანუკვარი ოცნება. და რაღა თქმა უნდა, ვიყოთ ერთად არხზე გემრიელი ცხოვრება. მომავალ შეხვედრამდე გილოცავთ.